არა, მარტო კი არ კაი, ფეტოველების ჩმა. აღარ მწვი. უკაცრავად. ამ ბიჭს რომ მიმიხედოთ, ცოტა წყალი და ბევრი სიყვარული აკი. ეს უტერესო. გამარჯობა. 100 ლარის 5 ლარიანები დაიკ. საღამო მშვიდობის ქალბატონო მანდილოსანო წარმატებებს გისურვებ. მესმით? რაპარაცი მაინც თუ არ ვითამაშე ხუღაზე ხარ. მიდი ჩემ. მესმით? მესმით? რა შვიდიანები ჩაატარა დაინახეთ. ვა, კამანდა საღაცი. დავამუხავებ მაგას. ჩემი სიმპათია ეგეც მეკაცი. ლეხი. იმენა სიმპო ხარ შიჩი. აჯაზე. მიმიხედე და იქ. მე წევიდეთ ჩმა. წევიშვა. მაგარი საჩუქარია ნარდი. თან სონაზე გაკეთებულია ბიჭო. დაუფიქრდი კაცო. ო, მაგარი საჩუქარია ეს. მაგრამ ტოიოტა ჯობია 200. აუ, ასე არა ხარ რა. ერთი წუთით? მეუნები? ხო, მაიწიე რა იყო? ხუთი იყოს. მეგრელი ხარ ჯიმა? ო? კი მეგრელი ვარ? შენც მეგრელი ხარ? აუ, ვინ არის ეს სეტერი, ესე მეძებარი იმენა ნახა. წარმოადგინე საბუთები. სასიამოვნოა. ანთია ბერდია. ო? ენდი გეკორტყონჯია. დი ბუფალო შევარაგოზი? ხო ბუფალო შევორე. საბუთებ ამიღო მაგვარს კან ნაპარნიკიც გევა გაიჭირდო. ჯგირ გამაცალი. რაც უნდა ეხლა ამას საბუთები ძმაო, რა აქ დასამალი მეგრელი კაცია. წადი ბიჭო. ჯიბეებ გამნართინი ასე მალას. હલો, સારંગટી સારંગટી ઓકે. ჩამომავალ ძალიან დიდი მორიტება და პატივისცემა მაქვს შენი მოყვანის დღიდან და გეუბნები რომ აქანა ეზოში ვინ ჩამოვა მეს თუ მარი არავინ არ მეზარება საერთოდ ვინც არ უნდა იყოს ეს. იმე მე რა სხვა ვთქვი რამე? ხო არა მარე ხო ერთი და იგივე ლაპარაკობ და ლუიზა. აქ გითხრა სამია შენ მაგრამ რაღაცა ხდება ნუ გზარი. ვის ველოდებდი ჭიშკარი მოგიღიაღები? არავის კაცო გითხრა სამია ჩემი პირიდან ვერ ამოვა მაგ სიტყვები. არაფერი ძმა. კლიენტები არიან. კაი, ჩემო რძალო, ნუ იცი ხოლმე ახლა ის ცენების გაკეთება. შახლის კლიენტურას ველოდები. ხო. კაი ბატონო. მაშინ მე გადავალ ახლა უკან ჩემთან. ჩემი სამოსახლო რომელიც მაქვს და არ შეგაწუხებთ მოუარავის. ქენ რომ დედამიწამ რო იცდე და ჩემ რო მე დამიტომ. კი საბუთებით ახანა მაგ ნუ გზარი. კატატი კატე. ეს დატენე შენ. კაკე ნუ გზარი არის მასკნა ნუ გზარი. მომწანდით მომწანდით და გარეკად ხაჭაპურს მაინც გადავაკრამდი. ძალიან ლამაზი ხეხილიანი ეზო, აი ძალიან მომეწონა. მას ლამაზია ქალბატონო, აბა რა არის? ხო ლამაზი თუ არის მაგით ჩემო მადო გადაწყვეტილები ვარ მე და ჩემი მეუღლე მაგის მოვლით ეხლა ჩემი შრია დაგიტრიალდება ახლა და არ იქ მოიტაგო და გავაკეთო სასახლე. სახლის დათვალიერება თუ შეიძლება სასახლეში შევიდე. თუ შეიძლება ქალბატონო, ლაპარ შეიძლება. მიდი, მიდი, მიდი. მიდი, მიყევი ლუდა, მიყევი. ხო, რა იყო დაია? ჩემო მაზრო იმდენი პატივი მეც ახლა სამია შენი საძინებელში ნუ შეიყვანებ ხალხს. ჩემო დაია, თუ იგივე სულ მაგათი არ იქნება. მამიდა, კაპლი ხო არ მოგიტანო? კაპლი კი არა მამიდა ეხლა კალიდორში ვითხი წამალი ყრე და მოხვედე და მამიდა ისე მამიდა. არ ინერვიულო, მამიდა მე წაგიყვან შენი ჩემთანი. აბა ამათ შევაჭმევიო შენი თავი. კი განაწყროს მამიდა. მაგეწონა ჩვილო ესე იგი ხო კი. ძალიან ლამაზი ეზოა. ძალიან. ძალიან ჩაწყვეტილები ვართ მე და ჩემი მეუღლე ამი. ესადაც კარგი მხარე არის ჯერ შეათურა ძალიან კარგი იმერეთი და სოფელიც იმნაირი კარგია დანი წყალი გაზრა თუ გზა ყველაფერი გვაქვს. სამეზობლო უნდა ეკითხო შენ ქალაქელი გოგო ხო ხარ? ვერ იტყვი რომ რამე მე ვისაკრიცე ამ სოფელში და ვერ ნავხეო აქ ამ ტერიტორიაზე. ესადაც სამეზობლო ახლა სულ ყველა კარტიას ყავას ვამენ ამ დაყოლებაზე. ეგეთ უკვე გაღმასვა ხალხი არ მეტი შვილო მეტი. რა კარგი რაღაცებს მეუბნები, ფიქრებით გადმომედი უკვე. ხა გადმოდით, გადმოთქვე, გადაყვეთ მამაზეც. კი შვილო. ძალიან მომეწონა, ძალიან ლამაზია. როგორი ამინდები იცის აქეთ? რა მეცე შვილო, ხა ამინდი ყველანაირი არის რაც კი არსებობს საერთოდ. თოვლი თუ იცის? ო, თოვლი 2 მეტრო იცის თუ მევიდა გადაშენდა იმის ფერფლი, ხო, რა არა. ჩემი ეს ნუ გზარეს ყამდა. გზარეს ყამდა. ხო, მამედაი, ჩავარდნი. ვაიმე საწყალი. საწყალი ხო? ხო და გოგო, გასვა ასე ჩვეულებრივი მოწმანდელი ამინდი, ვარსკვლავებიანი ცაი, წინა ღამეს ყველაფერი ესე და დილას დაიღუპა საწყალი, ამავარდა კარბუგი, თოვლი, იმნაირი, მეისპოს, იმის ფერფლი. ხო და მე რა მიყვანეთ სასაფლაოზე დავასაფლავეთ ეხანა ლეღვის ძირში შენ რომ მეგეწონა წე. ვაიმე რას მეუბნები? ხო, ხუმრობთ ხო? რას ხუმრობ კაცო ეს დაუსაფლავებას ვარ დავტოვებდით ხა და ვიცი სე. არა გოგო, არ ჩემი ესე ათრე იყო. მეც ახალი მოყვანილი ვიყავი ერთი წლისი. მაშინ ადენი იყო წყალი არაფერი არ იყო აქანა. კარგად გრძანდებოდე. თუ რამე აქანა ვარ შვილო ჩვენა ყოველთვის. კარგად გრძანდებოდე, კარგი წვილი ხარ ძალიან მომეწონეთ შვილო, კი. მეტი საქმე არ ქონა ხარ ლუიზა დარბაიზას გუშინდელ ბავშვებს ეკიდა ჩემი 30 წლის ნაცვალები საქონ. გვაცა! ჩაალაგე მამიდა თუ არ დარეკა მამა შემო და მე რა უნდა დაიწყოს ღიზი სატრის შუქსა იგი ბოდიანი. ნუ გზარი გადაიხადა დარიტყო შესაქონი. ლუიზა! დევი, შთოლები, შთოლავი, პატარა გოგო. არა, შენ ზავ არაფერი არ მინდა, შენი კოზი. ყემას და პუზო დაგამადრო, ჩემი დედა ვაცი. რა კაცი საღლი. ტომი. ჩემი დედა ვატირებ, ბრატ. ვინც ვიცოდი და არ ვიცოდი, სიმონ ყველას დაურეკე, ბრატ. ფულზე კი არა, სიმონ ის შენ პასუხობს ხალხი, ბრატ. რა ვიცი ძმა, რაღაცა უნდა მეიფიქრო, ვიღაცა უნდა მეიფიქრო, უნდა განაჩიო ტრაკი სიმონ, მასე შოვიდოთ მე 10,000 დოლარებს. შენ გაწუხებ და მეზე სიმონ. პლანი ვერსა გავაძლევ რა კაცშვილი არა ეჭია ძმები. მურაბა მას სიმონ, მურაბა რო სამუშაო წავალ ჩემი დედა ვატირე სიმონ. მურაბა სამუშაო ვარ რა. მურაბა მე რა ფული უნდა მოხცე შეჩი. რას ბიარ? ძმა, მოდი ვაფშე შევხვდეთ თქო სიმონ მე თუ SMS-ში ვერ გიხსნი სიმონ. მურაბა როგორ ახლა ჩემო კარგი. ბიჭო. მუშაობა ხო? ძმობას გავიზებ, კაცურად თუ რომ მეგაქვს, იცი ხოლმე შენ დაგროვება სიმონ და ერთიანად მოგცე მე ხვალამდე მჭირდება ძამი. იმენად შეპეში. აუ, შენ მურაბა კი არა, ხარ პავიდურ ჩემი დედა ვატირებ რა, საღ, დავრიკავ. იეს, საღ. ჩემი დედა ვატირებ, პავიდურ არის მურაბა, ჩემი დედა ვატირებ, საღ. მაგო ძმა. ბიჭო, ფული მაგო, ჩემი დედა პროსტა ვერ გავდივარ. ტომი, ჩასარიცხა თუ სიმონ ჩემი დედა ვატირებ. იმე თუ პარადოქსები გახდებოდეს, მაგრამ გუშინ შენ აღმოჩნდი მათ არის იმ დღეს შენ ფული იშოვე. არაფერი მოგივიდეს შენ გაჭირებული. ნუჯა, გავუშვით, ხო? ბენზინის ფულს ჩავაიცხებ ძმა, ვიღაცა აუ, ბენზინის ფული. ბენზინ. ბიჭო, ერთი 15 ლარის თემა სიმონ თუ გვექნება რაღაცა სიმონ და ჩამეიცა. ფული ვის ეკნება მას ეხა სიმონ. მე მოგცემ ბენზინის ფულს, მე რა თქინდათ ბიჭო, ხო? ტარასი, ჩემი დედა ვატირე, სიმონ, შენ თუ ტარასას გაკეთებული იყო ბრა, საღს. ჭკვიანად ანჯულათო, გეილახები. აა, გეილახები. საღ, რა მოდი. ლეო. ხედავ ძმა. პავლონი აქ შორდები და მახვედრი სახი მიფოთ. ე ბიჭო, გამოადგეთ ეგ დაღამდა ბიჭო. ახ, რა საზოგადოება უსაბუთოდ რა ფეგნახო ჩემი დედა ვატირე. როგორ ახარ? არა მიშავს, მადლობა. გაიხარეთ პაჭკა როგორ ახარ? ტოპი ესად არის. უნდა გავუვაროთ აქედან. რა დავტოვოთ სიმონ? უნდა იკივნო მთელი გზა აღარ გვადოს ტვინ. პარალოთ ბანდა. შემოჩაქში. მანქანა რატო დგას გარეთკენ? დღესვე მივდივართ მოგო. ჩემ ხოლ დღეს. გამარჯობა შვილო, უგზარი. ეს შენი ძმაკაცი არ არის ბიჭი. შენ სხვათან არ შემოვლე. შენ რა იყო? ეს თქვენთვის თუ გინდა, რაღაცა უკეთ. ამდე იყვანეთ ძმო, ამდე იჭირეთ, ან დახვრიტე. უკეთეს იქნება დახვრიტე თუ რა. ეს ტვინს მოტყავს, არ გაჩერდება. ეს ვიყოფილე ძმო. აგერ ვარ, მამა ვარ. ვარ, ვლაპარაკობ ძმო. წერ განცხადებას. აგერ მოხდა დღეს ოჯახური ქურდობის ფაქტი, შუადღის 3 საათზე ტრესტის ქვეშ შვილო, მე და 4-8 დოშისი, უგელონი ძელი არის ჩვეულებრივი. აა, ბიჭო, რუსულად ნუ ბოზდები სიმონ, ქართულად მაინც გაბოზდი თუ გაბოზება. მამას რომ მაგას. შენ ხო, შენ რა საერთო მაქვს, რას მელაპარაკე? ყოლისო გაგატანიო გოდერი. ეს ადამიანი 300 ლარი ბიჭო. ზოიას ამოუღო როულიდან 300 ლარი და წეიღო. კითხება ფული თუ უდევს საერთოდ ჯიბეში. ერთ დღეში რა შეიძლება კაცმა 300 ლარი დახარჯობი. 1000 დახარჯე შვილო. ორ აგერ თქვენ თქვენთან ერთად ძმაკაცები ვიყავთ მეუბნები. 2000 დახარჯე მამა, მაგრამ კაი თავზე ნუ გედეიჯო მაგის დედავა. არაფერს არ ვიჯომე ესე. უცხობის საშიცხვილე მოკიდეთ ხელი და შევეჭი. ბიჭო არ შემოდის და თან ლუიზას სტურები ყავს სახლში ვიღაცა გუგუბი ვერ შემოდის. სტურები ყავს სახლში? კაი ჩვენო დავაით მიდით აბა. დავაით. ბიჭო მე შენ მოგიტყნა მე. ბირჟაზე ვარ მე თუ რა. შენ მოგიტყნა. წამოდი დაჯექი მალე. მაგარი კაცია ბაბუა შენია ხო? დედა ჩემისი. ჩემი დედა ოტირ საიდან იგონ პაჩკა. რაღაცა არაფერი გეტყვი მე რის. რას დებ მადა? გამიღე ესე. მიდი. ღია იყოს სიმონ და დავკეტავ კარგად. პაულონია, პაულონია გშორდები. ბიჭო, ვისი მანქანაა? ე? მაგის გვერდზე. ჭერად ხაზზე დამსვა. არსად არ დაქვს. მომაზგობი რა იყო? მიდი რა. გაჩუმდი. ათი თვლი შენ ძმობას ვიცო. არ არსებობს. პაულონია, პარკმანდა. ლუიზა სად არის? მოატანა ვაჟბატონო. წამოხარ ბირჟაზე. შენ თუ წამოხარ თუ არა, მე ყოველ დღე დავდივარ იქ. საგლსი. რატომ მიდიხარ ჩემო ძვირფასო მამიდაშვილო? იქაც უნდა იჩხუბოო. შენ ხარ პაცო მამიდა შენ თქვი ჩემი კიდევ. გოგო. მიდი ლუიზას მობაილ ბანკი და პაბჯიზე 15 ლარი ჩამერიც, ეკოს მოგწერს. მე ჩაგერეც ხომ დედა, ეს პაბჯი ინსტიტუტში გჭირდება დადეკო. ხო დედა, ის ვერბალურები უნდა ვიყიდო სიმ. ასე იგი გათელას ეს ბავშვები. პაბჯის პრეზენტაცია, პაბჯი პრეზენტაცია ყოველ კვირაში ორჯერ. ჩამერიცეთ გოგო. ჩაურიცხე გოგო. მიდი გთხოვე. ძალიან გლახად. რა ვარ კაცი საქმე? ქალი აღარ მოყავს. თუ ჩემს 22 წელს უნდა ელოდო შენს და გაშულელდები. როდის გეუბნებოდი? დელაპარაკი ვიღაც, დელაპარაკი 10 სუღალას აიფონდი უნდა, აღარავინ აღარ დაგელაპარაკა. შენ სხვანაირი ცხოვრება მევიდა. მე როდის გეუბნებოდი? ბატონო ნუგზარ, რა ვარც გიყურებ ახლა? 1-4 თვე მიმბული გააქვს. რა იყო ნუგზარ, აღარ უნდა გამოფხიზდე? რა ვქნა, 6 წელიწადია შეჩემ რომ მიტრაგებ ახლა. ასე მე არ მიმებია. ეგ ქვედა უბანში 72 წლის ბიჭი წავექცა და შავყავი 42 წლის თავი და გევიდა. 6-7 წელიწადი არ ვიცი მე. გამოფხიზდი თუ არა მოვკიდე მამიდაჩემს ხელს და წავიყვარ ჩემთან სახლში. დღეს მე წაიყვანეს მო. ნუ ისე გაიგონე რა თქვა. დღეს მე წაიყვან. მე ჩოულეგე ყველაფერს. ამე ვიყვან ტრასავდი პროსა. შევით ვეღარ ამე ვიყვან კონცოხში. შენ მაგ. მიდი პაპირეს მომაწევი არ იწევი სიგარეტი. რა სიგარეტს ბიჭო? შეშინებული ხო არ ხარ, მაგაში დავხარჯავ ფულს. აბიჯი ჯგიანი კაცი. პაპირეს მომიტანი ლუიზა. მე და მამიდა მეუტანე.